არ აყვეთ, არ აყვეთ, არ აყვეთ, არ აყვეთ. არ აყვეთ პროვოკატორები. არ აყვეთ, არ აყვეთ. გამოდით, არ აყვეთ. არ აყვეთ. არ აყვეთ. არავინ არ აყვეთ. არ აყვეთ, არ აყვეთ. გამოდით აქეთ, გამოდით ყველა. განებეთ ეს გადაღებული. მაშინვე შინი ცოტა. Давай поправь. ტელევიზია არ ვიცი სად. გაჩერდით, არ აყვეთ, არ აყვეთ. გაჩერდით. ჰე, ჰე, ჰე. Руками не говори. Руками говорит, не говори. Я говорю, машину убери. Не говори руками. Машину убери. Ну что, хорошо делали. Зачем? Хорошо делали, не пускаю. Зачем не пускать? Я сам не пускаю. Я? Просто живите. Да, просто. Просто живите. Место. გაიარეთ ნელა ვიქცევთ ხმასა, სადაც იყავით აღწვდათ ვინმე? წავდი, წავდი, გამაქცევ. ტელევიზია კუშმა. გავტარე, წავდი, წავდი. გაჩერდი, წავდი. წავდი გაიარე. Потому зашли, что провокация сделать. Оставь, пускай пройдут. მშვიდობიანად დასრულდა ყველაფერი. ჩვენ ვემზადებით კრილოვაზე წასვლად ნაციონალური მოძრაობის წევრები და იკრიბებოდნენ ამ ადგილზე. ზუსტად ამ დროს მოვიდა ოცნების ხალხი, გაუჭირდათ გავლა და მოაწყვეს პროვოკაცია, რომ ჩხუბი არ გვატარებთო. ამ დროს მოვედი მე და არაფერი პრობლემა არ ქონდათ გავლასთან დაკავშირებით. უბრალოდ უნდათ ხმაური გამოეწვიათ და მადლობა ღმერთს, რომ არავინ არ წამოეგო ამ პროვოკაციას და მშვიდობიანად გავატარეთ. თქვენ ანუ რუსთავში მიდიხართ? დიახ, ყრილობაზე მივდივართ რუსთავში. სოფელში შევდიოდით რა, კოლონა შევდიოდით. რა ნაწილი შევიდა და გადაიკეტა, მერე ნაწილი შუაში მანქანა ჩაუდგათ. და არ გამოატარეს მანქანებმა და გადმოცვიოდნენ და პროვოკაციას ცდილობდნენ და ძანხილები იყო და სიტყვიერი შეულახცხობა და რა ვიცი რა. ანუ ვინები იყვნენ და ვის მხრიდან? ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები იყვნენ. და რას გეუბნებოდნენ? რა არ გვიშვებდნენ სოფელში, არ შეგიშვებთო და რა ვიცი რა. და ვინ იყო კონკრეტულად? კონკრეტულად გამგებელი იყო ერთი, ის გავიგე რომ ისე ცნობით არ ვიცი, მაგრამ გამგებელი იყო ერთი. მერე მისი ისინი იქნებოდნენ თანამშრომლები ალბათ, მე არ ვიცი. და რატო არ გიშვებდნენ, რას გეუბნებოდნენ? ჩვენი სოფელი არისო, აქ არ შემოგიშვებთ.